ეროვნულ საგამოცდო სისტემაში ცვლილებებია. სიახლეები დღეს ეროვნული საგამოცდო ცენტრის ხელმძღვანელმა მაია მიმინოშვილმა ადგილობრივ აბიტურიენტებს გააცნო. წელს პირველად არჩევითი საგნების ნუსხაში ხელოვნების გამოცდა შევიდა, თუმცა უმაღლესი სასწავლებლები თავად გადაწყვეტენ არჩევით საგნებში ხელოვნება დაამატონ თუ არა. რაც შეეხება უცხო ენის გამოცდას, აქ ტესტირებას მოსმენის ნაწილი დაემატა. მინიმალური ზღვარის გადალახვა კი მომავალ წლებში არა ნედლ, არამედ სკალირებულ ქულაზე იქნება დამოკიდებული. სიახლეა სახელმწიფო დაფინანსების მხრივაც. წელს სტუდენტების სასწავლებლად გამოყოფილი თანხა საბუნებისმეტყველო და მათემატიკურ ნაწილზე თანაბრად გადანაწილდება. ეგ არის ტრადიციული უკვე შეხვედრა გამოცდების ეროვნული ცენტრის ხელმძღვანელის და ალბათ წარმომადგენლების საზოგადოებასთან და გამორჩეულად აჭარის რეგიონში გაბუდრმა ერთმანეთის ჩამოდის აი ამ დროს რეგისტრაციის წინა პერიოდში. ინფორმატიული ხასიათი აქვს ამ შეხვედრას. პირველი ეს გახლავთ არჩევითი საგნების ნუსხაში ხელოვნების გამოცდის დამატება, რაც ნებაყოფლობითია და უმაღლეს სასწავლებლების გადასაწყვეტია კონკრეტულ ფაკულტეტზე გამოაცხადონ თუ არა სავალდებულო საგნად. თანხა, რომელიც გამოყოფილია სახელმწიფო გრანტისთვის, ზუსტად თანაბრად განაწილდება, 50% მოხმარდება მათემატიკა და საბუნებისმეტყველო საგნებს და 50% ჰუმანიტარულს. ესე არ იყო წინა წლებში და სამწუხაროდ მივიღეთ არასასურველი სტატისტიკა იმ დროს, როდესაც მათემატიკის ჯიბიდან სიტყვაზე ვამბობ, თანხა გადავიდა გეოგრაფიის ჯიბეზე.